ათლამდე ასაკის ბავშვებისთვის 60-ის შემქმნელების ამბავს და ისტორიას Forbes Women-ის მკითხველის გაეცნობა 60 ბუნებასთან ახლოს აი ამ სათაურით არის ინტერვიუ თაკო მეგრელიშვილთან, თამარ და ნინო მესარკიშვილებთან, აი გულის სიხარულით და სიამაყით მევსება რომ თაკომ დაასრო მე უღლეს და ჩვენს მეგობარს რუსლან ხოროშვილს Forbes-ში მოხვედრა, წარმატებები ბირკოს და ყველაზე მაგარ გოგოებს. Ახალ ნომერში Forbes Women-ში, Forbes Women-ის საშემოდგომო ნომერში ასევე ნახავთ და მისი მთავარი გმირია ნათია ცაბუტაშვილი, რომელიც საქართველოში გენეტიკური კვლევების სათავეებთან დგას, ნიჭიერი და ფუტკარევით შრომელი ადამიანი. Მოკლედ, ამ გამოცემაში Forbes Women-ით გიყვებით წარმატებული ადამიანების ქალბატონების ისტორიებს, გზებს, როგორ შეიძლება წარმატების მიღწევა ჩვენს ქვეყანაში და მის ფარგლებს გარეთაც, რა გამოწვევების დაძლევა უწევთ და როგორ ვითარდებიან. Უფრო კონკრეტულად კი Forbes Women-ის ახალ ნომერს, რომელიც უკვე გაყიდვაშია, კვლავ მარიამ ადამიანი მოიხილავს. Forbes Women-ის ოქტომბერ-ნოემბრის ნომერში თქვენ წაიკითხავთ ინტერვიუს ნათია ცაბუტაშვილთან, რომელიც საქართველოში გენეტიკური კვლევების სადავეებთან დგას და Healthmark Group-ის დამფუძნებელია, ჯგუფის, რომელიც მოლეკულური გენეტიკის ლაბორატორიებს მართავს ჩვენს ქვეყანაში. ასევე ნახავთ სტატიას გაეროს 1325 რეზოლუციის მე-20 წლისთავის შესახებ, რომელიც ისრაელის ელჩის ავტორობით დაიბეჭდა. იყვებით დიანა მელიქიშვილის წარმატების გზაზე, დამოუკიდებლად ნაშენებ კარიერაზე და ნინი ღოღობერიძის გეგმებზე. რა შესაძლებლობებს ქმნის ვიზა, როგორც ციფრული გადახდების მიმართულებით სოფლიო ლიდერი მეწარმე ქალბატონებისთვის? კითხვაზე შინექსის რუბრიკის რესპონდენტი კრისტინა დოროში პასუხობს. ასევე წაიკითხავთ კომპანიის შესახებ, რომელიც სამშობლოში დაბრუნებული ორი მეგობრის იდეით დაიწყო და დღეს ვიცნობთ წარმატებულ 1991-იანელებად კინოინდუსტრიაში. Forbes Women-ის ფურცლები ანა ხაზარაძესა და ნინო ჩიჩუას ეთმობა. 60 ბუნებასთან ახლოს თაკო მეგრელიშვილის, თამარ და ნინო მესარქიშვილების საქმე კი კიდევ ერთი წარმატებული მაგალითია, რომლის უკანაც ძლიერი და დამოუკიდებელი ქალი დგას. მემკვიდრეობა და ახალი თაობა ბიზნესისთვის მთავარ პრიორიტეტებს შორისაა, ამიტომ რუბრიკა აქ ახლა მემკვიდრეობას ეთმობა თანამედროვეობაში. ასევე გამოცემაში წაიკითხავთ მუზარადი, როგორც ჰარმონიის სიმბოლო, ძალიან ფერადი და რაია, ლაკობუკია მათთვის, ვისაც სითამამის არეშინია, ბიზნესი, რომელიც ყოველდღიურობას აფერადებს და ლიმიტირებული ნივთების გიფტშოპი. გარდა ამისა, იცინე ხმით და მიყურე მე, ასე დაერქვა სოფო პაპუაშვილთან ინტერვიუს, რომელიც მიმდინარეთვის ნომერში დაიბეჭდა. კორპორაციული მოქალაქე კი კიდევ ერთი საინტერესო საუბარია ნინო გუჯაბიძესთან. წაიკითხავთ ასევე შვეიცარიის კვალის შესახებ, რაჭაში და თათია არაბიძის არაჩვეულებრივ ისტორიას. არც პური გულიანი და ახალგახსნილი რიგის ამბავი გამოგრჩენია და არც სტარტაპები, რომლის უკანაც წარმატებული ქალები დგანან. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.